გამარჯობა, როგორ ხართ? დავიწყოთ მეოთხე გაკვეთილი. ამ გაკვეთილში იქნება საუბარი ზმნებზე faire, რაც ნიშნავს კეთება და prendre, რაც ნიშნავს ძირითადად შემთხვევაში აღება. სხვანაირად შეიძლება ითარგმნოს, მაგრამ პირდაპირ თარგმანი არის აღება. დავიწყოთ პირველი დიალოგით. აქ ზმნები იქნება როგორც წესი აწმყო დროში, ანუ présent. Vous faites du sport? სპორტით ხართ ანუ სპორტის კეთება პირდაპირ ვთარგმნით ნიშნავს სპორტით თუ ხართ დაკავებული, ან სპორტი თუ არის თქვენი ცხოვრების წესი, ასე ვთქვათ. Vous faites du sport? ანუ სპორტით ხართ დაკავებული. Deux joggeurs dans un parc public. ორი მორბენალი ადამიანი, ანუ ვინც დარბის ქუჩაში. Parc public არის საჯარო პარკი. ანუ ჩვეულებრივი პარკი, სადაც ყველას შეუძლია შესვლა. Marius. როგორც წინაზე ვთქვით, რაც წერტილების წინ წერია ლურჯად, ეგ არის ადამიანის სახელები, ან გვარები. Mariusi ეკითხება. Vous faites souvent du jogging? ხშირად დარბი ხართ? ანუ ნახეთ, faire და რაიმე სიტყვა, faire არის კეთება, ნიშნავს რაღაც მოქმედებს. Თქვათ, faire du shopping არის საყიდლებზე წასვლა, ტანსაცმლის, faire des courses არის საყიდლებზე წასვლა, თქვათ, ბოსტნეულის და ასე შემდეგ. Faire du sport, faire du jogging არის როდესაც დარბი ხარ. და ეს ეკითხება, ხშირად დარბი ხართო? Renaud. Oui, je fais du jogging tous les matins. Et vous? და Renaud პასუხობს. კი, ხშირად დავრბი ვარ ყოველ დილით და თქვენ. როდესაც ვამბობთ faire quelque chose, აუცილებელია დავმატოთ de. Faire du sport, faire du shopping, faire des courses და ასე შემდეგ. აქაც ნახეთ, je fais du jogging. ანუ ეს de აუცილებელია. აქ du იმიტომ წერია, რომ ამრობითი სქესია le jogging და შეწყობილია ერთმანეთთან. Marius. Moi, je ne fais pas souvent de jogging, mais je fais beaucoup de sport. Je fais du tennis, du foot, du basket. Vous ne faites pas de tennis par hasard? Mariusi პასუხობს. მე ხშირად არ დავრბი ვარ, თუმცა სპორტით ძალიან ხშირად ვკავდები. Je fais du tennis არის ჩოგბურთს ვთამაშობ, du foot, je fais du foot, ფეხბურთს ვთამაშობ, je fais du basket, კალათბურთს ვთამაშობ. თქვენ შემთხვევით კალათბურთს ხომ არ უკაცრავად ტენისი არის ჩოგბურთი, თქვენ შემთხვევით ჩოგბურთს ხომ არ თამაშობთ. Par hasard ნიშნავს შემთხვევით. Renaud. Si, je fais du tennis, du squash, du volley, j'adore ça. Et où est-ce qu'on vous faites du tennis? Il y a un club dans le quartier. Je ne connais pas. Je suis nouveau ici. პასუხობს Renaud. დიახ, მე თამაშობ ჩოგბურთს. Squash არის ჩოგბურთის სახეობა, როდესაც კედლებს ესვრიან ბურთებს ორი მოთამაშე. Du volley. ანუ ხელბურთს, j'adore ça, ძალიან მომწონს. Où est-ce que vous faites du tennis? Სად თამაშობთ ჩოგბურთს? Il y a un club dans le quartier. უბანში არის რაიმე სპორტული კლუბი? Je ne connais pas, je suis nouveau ici. მე არ ვიცი, რადგან ახალი ვარ აქ. ნიშნავს, რომ ანუ ცოტა ხანია, რაც ამ უბანში გადმოვიდა. Marius. Oui, il y a un club juste après le parc. Vous prenez la route là en face et après il y a une base de loisirs avec un lac. Il y a beaucoup d'activités. Té ახარ ეს კლუბი. Parc juste après ნიშნავს აი პარკს რომ გაცდები იქვე. პარკის გვერდით.
Vous prenez la route, აიმ გზაზე წახვალთ, là, იქ, en face, პირდაპირ, et après il y a une base de loisirs. და შემდეგ შეხვდებით დასვენების ბაზა, loisir არის დასვენება, ოღონდ როდესაც რაიმე აქტივობებს შეიცავს, თქვათ, ზაფხულში ბანაკი და ასე შემდეგ არის loisir. Avec un lac, ტბა არის ანუ იმ ბაზაზე. Il y a beaucoup d'activités. ძალიან ბევრი სპორტული აქტივობაა. Renan, avec qui est-ce que vous faites du tennis? ვისთან ერთად თამაშობთ ტენისს, ანუ ჩოგბურთს. Marius, avec un voisin. Il habite dans la même rue, c'est facile à organiser. Mais si vous voulez venir, c'est avec plaisir. On joue tous les samedis, sauf quand il ne fait vraiment pas beau. Marius პასუხობს avec un voisin, მეზობელთან ერთად. Il habite dans la même rue, c'est facile à organiser. ის ჩემს ქუჩაზე ცხოვრობს, ამიტომ ადვილია ორგანიზება. მაგრამ თქვენ თუ გსურთ, შემოგვიერთდეთ, მოხვიდეთ, c'est avec plaisir, ანუ დიდი სიამოვნებით. On joue tous les samedis, ყოველ შაბათს ვთამაშობთ, sauf quand il ne fait vraiment pas beau. გარდა იმ შემთხვევისა, როცა მართლა არ არის კარგი ამინდი, ანუ მართლა ცუდი ამინდია. Renan, merci, c'est gentil, mais le samedi c'est difficile. Mes enfants font beaucoup de sport aussi et ils prennent des cours ce jour-là. Ma fille fait de la natation et mon fils fait du judo. Reno პასუხობს, მადლობა, ძალიან თავაზიანია. მაგრამ შაბათი ჩემთვის რთული იქნება, ეს რთულია. ჩემი ბავშვები ასევე ბევრი სპორტით ძალიან არიან დაკავებული და ის მათ აქვთ ამ დღეს აქვთ გაკვეთილები. ჩემი გოგონა fait de la natation ნიშნავს ცურვაზე სიარულს, ჩემი გოგონა ცურავს და mon fils fait du judo და ჩემი ვაჟი дзიუდოზე დადის. Marius, dis donc, vous êtes une famille sportive. Marius პასუხობს, შეხედე თქვენ როგორი სპორტული ოჯახი ყოფილხართ. შემდეგი დიალოგი. À l'arrêt de bus. Автобусის გაჩერებაზე. Manon. Tiens, Frédéric, tu prends le bus? Pourquoi est-ce que tu ne prends pas le métro? მოიხედე, Frédéric. Prendre le bus ნიშნავს ავტობუსით მგზავრობა. შენ მე პირდაპირ თარგმნი ხოლმე ზოგჯერ უკვე იმსა ვარ მიჩვეული ავტობუსის აღებას ვამბობ, მაგრამ რა თქმა უნდა არასწორია, ნიშნავს რომ ავტობუსით მგზავრობთ. ავტობუსით უნდა იმგზავრო? Pourquoi est-ce que tu ne prends pas le métro? Raton métroshi ar tchadjdabi. Frédéric, aujourd'hui, je prends le bus parce que je fais des courses avec Émilie. Et toi, qu'est-ce que tu fais ce week-end? Tu as des projets? Frédéric პასუხობს, დღეს ავტობუსით მგზავრობ, რადგან ემილისთან ერთად ვიყავი საყიდლებზე. და შენ რას აკეთებ ამ შაბათ-კვირას? რაიმე გეგმები გაქვს? Tu as des projets? ანუ რაიმე პროექტ დაგეგმილი გაქვს? Manon. Oui, nous faisons des travaux dans la maison. Nous refaisons la salle de bain. Tu imagines le travail? კი, ჩვენ სახლში სამუშაოები გვაქვს. ხელახლა ანუ რემონტი გვაქვს სააბაზანოში. Refaire ნიშნავს გარემონტებას. ასევე ადამიანი, რომელიც პლასტიკურ ოპერაციას იკეთებს, ამბობენ ხოლმე cette personne est refaite. ნიშნავს, რომ ბევრი პლასტიკური ოპერაცია აქვს გაკეთებული. Tu imagines le travail? წარმოგიდგენია რამდენი სამუშაოა? Frédéric, quel courage! როგორი მამაცები ხართ, მოკლედ ესე. რო არ შეუშინდით ამდენ სამუშაოს. ვინმე თუ გინდათ რომ შეაქოთ როგორ კარგად ართმევს თავს სამუშაოს, შეგიძლიათ უთხრათ quel courage, ანუ რა მაგარია ყოჩაღ. Manon, et toi? Tu fais quelque chose de spécial ce week-end? და შენ რამე განსაკუთრებულს აკეთებ ამ შაბათ-კვირას? Frédéric, rien d'intéressant.
Je fais le ménage et les courses. არაფერი საინტერესო, je fais le ménage. ანუ faire le ménage ნიშნავს სახლის დალაგება. ან რაიმეს დალაგება, მაგრამ ამ შემთხვევაში სახლი იგულისხმება. et les courses, ანუ სახს ვალაგებ და faire les courses, როგორც ვთქვით, არის საყიდლებზე წასვლა. სახს ვალაგებ და საყიდლებზე მივდივარ. Ah si, demain soir, je prends un café avec mes cousins. ხვალ საღამოს ყავას სვამ ჩემს ბიძაშვილებთან ერთად. Prendre un café ნიშნავს ყავის დალევა. Ils sont très sympas. ისინი არიან ძალიან სასიამოვნო ხალხი. Tiens, voilà le bus. ნახე, აი შეხედე ავტობუსები მოვიდნენ. Moi je prends le 8, მე 8 ნომერ ავტობუსში ვჯდები. Manon, moi je prends le 17. Allez, au revoir. Bon week-end. მე 17 ნომერში ვჯდები. აბა, შენიცი კარგად. კარგი შაბათ კვირა. Frédéric, bon week-end à toi aussi. შენც ასევე კარგი შაბათ კვირა. ახლა ნახოთ რას გვეუბნებიან აქ. faire ზმნა კეთება არის ნაუღლები აწყო დროში. Je fais, tu fais, elle, ils ont fait, nous faisons, vous faites, elles font. მე ვაკეთებ, შენ აკეთებ, ის აკეთებს, ჩვენ ვაკეთებთ, თქვენ აკეთებთ, ისინი აკეთებენ. გვერდით არის უარყოფით ფორმაში ნაუღლები. Vous faites du sport? თქვენ სპორტით დაკავებული ხართ? Oui, je fais du jogging tous les dimanches. Il fait du piano. კი, ყოველ შაბათს დავრბივარ და faire du piano ნიშნავს პიანინოზე დაკვრას. Je fais le ménage ce soir. საღამოს სახლს ვალაგებ. Ils font des travaux. ისინი მათ სამუშაოები აქვთ. Faire les travaux უფრო რემონტის გაკეთებას ნიშნავს. Nous faisons les courses ensemble. ჩვენ საყიდლებზე ერთად მივდივართ. ერთად დავდივართ, უფრო სწორად. Il fait beau, il fait mauvais. ანუ ეს ის მაგალითებია, რა შემთხვევაშიც ზმნა faire, ანუ კეთება უნდა გამოვიყენოთ. Il fait beau ნიშნავს კარგი ამინდია. ან il fait mauvais ნიშნავს ცუდი ამინდია დღეს. Il fait chaud dans cette salle. Il fait faire chaud ნიშნავს რომ სიცხეა, faire froid სიცივეა. Il fait chaud dans cette salle ნიშნავს ამ დარბაზში, ან ამ ოთახში, დიდ ოთახში, მისაღებში ძალიან ცხელა. En hiver, il fait froid ნიშნავს ზამთარში ცივა. Prendre, je prends, tu prends, il prend. Nous prenons, vous prenez, ils, elles prennent. აქაც ზმნა prendre აღება არის ნაუღლები აწყო დროში და შემდეგ უარყოფით ფორმაში და მსგავსი ზმნები apprendre სწავლა, reprendre ხელახლა აღება, comprendre მიხვედრა. სამუშაოებზე ვლაპარაკობდით და ჩემ მეზობლებსაც მგონი რემონტი აქვს. Il prend le bus. ის ჯდება ავტობუსში. მოკლედ, მე გავაგრძელებ, იმიტომ ძალიან ხმაურია. ანუ გავაგრძელებ. Il prend le bus, le métro, le train, l'avion, un taxi. ანუ როდესაც ამბობთ რომელიმე ტრანსპორტს და ამ ტრანსპორტში ვჯდები, თქვათ მანქანა, bus, ავტობუსი, მეტრო, მატარებელი, train, avion, თვითმფრინავი, un taxi, ამ შემთხვევაში ყველგან შეგიძლიათ გამოიყენოთ ზმნა prendre. მე ვჯდები ავტობუსში, მეტროში, მატარებელში, თვითმფრინავში და ტაქსიში. Je prends და ასახელებთ რომელ ტრანსპორტს. Elle prend rendez-vous. Rendez-vous აღება, ანუ შეხვედრის ჩანიშვნა ქართულად რო ითარგმნოს. Je prends des photos. Prendre des photos პირდაპირ გადაითარგმნება ფოტოს აღება, თუმცა არ უნდა ვთარგმნოთ პირდაპირ, არამედ ეს ნიშნავს ფოტოს გადაღება. Je prends des photos de mon bébé ნიშნავს ჩემს პატარას ვუღებ სურათებს. Les étudiants prennent des cours de français. სტუდენტებს აქვთ ფრანგულის გაკვეთილები. Prendre des cours ნიშნავს გაკვეთილების ქონა.
და vous prenez pas de dessert, prendre un dessert ნიშნავს დესერტის მირთმევა, ანუ დესერტს არ მიირთმევთ. Si je prends une tarte au citron, დიახ, ტარტი, ანუ ნამცხვრის სახეობა, citron ლიმონი, ლიმნის ტარტს შევჭამო. აქ ქვემოთ არის კითხვები, est-ce qu'il habite, où est-ce qu'il habite, სად ცხოვრობენ, pourquoi est-ce que vous faites des travaux, რატომ გაქვთ რემონტი, parce que c'est nécessaire, რადგან საჭიროა. Avec qui est-ce qu'il travaille, ვისთან ერთად მუშაობს ის, il travaille avec François et Gérard, ის მუშაობს ჟერარდსა და ფრანსუასთან ერთად. Quand est-ce que vous faites du sport, როდის აკეთებთ სპორტს, როდის დაკავდებით სპორტით, როდის ივარჯიშებთ. Nous faisons du sport le samedi, ჩვენ ვივარჯიშებთ შაბათს. Mot interrogatif plus verbe, ანუ კითხვა შეგიძლიათ დასვათ კითხვის გამომხატველი სიტყვა plus ზმნა, ან ზმნა და კითხვის გამომხატველი სიტყვა. ეს უფრო ფამილარული ფორმაა და ოფიციალურად ასე არ უნდა ილაპარაკოთ. თქვათ, pourquoi vous prenez des cours, რატომ გაქვთ გაკვეთილები, რატომ სწავლობთ რაღაცას. Il travaille avec qui, ვისთან ერთად მუშაობს ის. ეს ნიშნავს, რომ უფრო ფამილარული წინადადება. Il revient quand, როდის ბრუნდება. ეს უფრო ოჯახური, ან მეგობრებს შორის დიალოგია. თუ გინდათ, რომ უფრო ოფიციალურად იკითხოთ, იტყოდით quand est-ce qu'il revient. Quand est-ce qu'il revient. თუმცა აქ წერია il revient quand. და où habite-t-il, სად ცხოვრობენ, il habite où. ანუ პირველი წინადადება ნიშნავს სად ცხოვრობენ, მეორედ სად ცხოვრობენ, თუმცა პირველი უფრო ოფიციალურია, მეორე უფრო ფამილარული. და აქ არის სავარჯიშოები, რომელსაც თუ გააკეთებთ, ძალიან კარგი იქნება. თუ რამეს ვერ გაიგებთ, დაწერთ კომენტარებში და წარმატებებს გისურვებთ.